მეხოთზე ვარ ჩემ ქალაქში, ჩემთან სახლში. მეხოთზე ვარ ეგრეთ წოდებულ შენ ქალაქში, ანუ შენთან სახლში. ფირკე, შრომი, ნაჩრონ, გამე და მონე. საბუქე მამა და თანახი შოუ, ბიჭები თქვენთან და ვიყავი შორი. არ არსებობს დონე, მე არა ვისტოლი და მუღამი არა მაგზა თუ ასწორი. ტოპზე ვარ ყოველთვის ვიყავი მარტო, არენდო აქ საუბარს ლოცვები ჩართე. თაშები ჰიპნოში ასოთი ვმართე და არ ვიცი ვინ მოვაიდე კი კარტა.